მედეა სიხარულიძე, 66 წლის, ქალაქი თბილისი. დავამთავრე თბილისის უცხოენათა ინსტიტუტი, მღეროდი თვითონ ინსტიტუტის ორკესტრში. ცოტა ხანი, რა თქმა უნდა, მღეროდი ტელევიზიის საესტრადო ორკესტრი თენგიზ ჯაიანი ხელმძღვანელობდა იმ ორკესტრს. გამოდიოდი შეხვედრებზე, რაღაც შემოქმედებითი საღამოები იყო, მაგრამ სიტუაციის გამო რაღაც ჩამოვშორდი მე ამ იმას. მარტო ვცხოვრობ, მაგრამ მარტოდ არ ვგრძნობ თავს. მე იგივე ძალიან კარგი ადამიანები მყავს და მინდა რომ აი ადამიანებთან ვიყო და აი თუნდაც აქ მოსვლა იმ არ განაპირობა კიდევ რომ ცხოვრება გრძელდება და იცით რა არის, მე ესე იგი ხო გითხარი ჩემი ასაკი, მაგრამ მე არ ვგრძნობ რომ ვარ 66 წლის. I've lived. The shadow of your smile when you have გონია რომ ნუცა მღერის. მართლა გეუბნები. Will color all my dreams and light the dark. Look into my eyes, my love. დიდი ქალია. And see. თავიდან დაიწყო ეგ რომ მართლა ნუცას უგავდა. ხო, მაგრამ ლამაზი აქვს, მაგრამ ვიბრაცია აქვს საოცარი. To me, oh, wistful little star was far too high. A teardrop kissed your lips, and so did I. Now when I remember spring, all the joy that love can bring, I will be remembering the shadow of your smile. I will be remembering the shadow of your smile. ვაუ! ვაიმე. მადლობ, ძალიან დიდი მადლობა. არაჩვეულებრად რაღაც აი მთაფრივით მოგვედო თქვენი სიმღერა ამდენი რაღაც ენერგიის მერე და ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი სიამოვნება მივიღე მე პირადად. ძალიან დიდი მადლობა, რატომ არ მოვტრიალდი მე? მე არ მოვტრიალდი, იმიტომ რომ თავიდან რომ დაიწყე ძალიან მომეწონა თქვენი ტემბრი, ძალიან ლამაზი, თბილი, ერთ-ერთი, ნუ ჩემთან, ანუ ახლოს არ არის ესეთი ნამღერი, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ეს არის ცუდი ანუ რაღაც. და არ მომეწონა ვიბრაცია, ცოტა უფრო ძველმოდურია. ამიტომ არ მოვტრიალდი მე. ქალბატონო, რა უნდა გითხრათ, გარდა იმისა, რომ არაჩვეულებრივი ქალბატონი ბრძანდებით და ეხა ისე გული დამსთა, რომ მოვტრიალდი ვერ წარმოიდგენთ. ძალიან დიდ ბოდიშს ვიხდი, იმიტომ რომ აი ისეთი ეფექტი იყო, რომ შემოტრიალდა, რომ დაგინახეთ, რომ დიდი მადლობა იმისთვის, რომ მობრძანდით. დიდი მადლობა. ყველაფერი იყო ფანტასტიკური და ძალიან დიდი მადლობა. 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 მართალია მედეას არ გაუმართლა, თუმცა მისმა ნამღერმა მწვრთნელებიც და გულშემატკივარიც ერთნაირად ააღელვა. ძალიან დიდი მადლობა თქვენ. აი ურმესი მადლობა.. როგორ გრძნობს თავს? კარგი იყო კონკურსში მონაწილეობა. ხო არ ინერვიულეთ? ინერვიულეთ? არ ვიცოდი ხო როგორია და ვინ არის და ველოდებოდი მაინც რომ პამ და წასულიყო რაღაცა უკვე მერე ისეთი განვითარება და მაშინ ხო მივტრიალდებოდი. მაგრამ მერე აღმოჩნდა რომ თუნდაც ქალბატონი მედეა უბრალოდ რაღაც მოვიდა გვაჩუქვა ეს სიმღერა და წავიდა. აი ეს არის ვოისი ძალიან მაგარი, იმიტომ რომ ვინც თვლის რომ აქვს ხმა, ყველა მოდის ამ შოუში და ეს არის სწორი და ლოგიკური აბსოლუტურად. ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ ლამაზი შოუსთვის, ოკეი? მშვენიერი იყო.